გახდა ახლა კიდრო დადგა გაგაცნოთ გოგონები, რომლებმაც შეძლეს სტერეოტიპების დანგრევა და ფოთში რაგბის გუნდი შექმნეს. წელიწად ნახევარია უკვე კოლხი რაინდები არსებობს და საკმაოდ წარმატებითაც როგორც გავიგეთ, მათ ქვიშის რაგბიში გასულ წელს მეორე საპრიზო ადგილი მოუპოვებია. ლიზა ანთაძე თავისუფალ ჟურნალისტის სახლის მოხალისე, ჟურნალისტია სტუმრმა და ერთი დღე გაატარა საწუთნელ ბაზაზე მათთან ერთად. ახლა ლიზა თავად მოგვიყვება სპორტსმენების შესახებ, ის ჩვენი გადაცემის სტუმარია. ლიზა, შეგიძლია მოვიდე. ახლა კი შევხსნით ჩვენ მაყურებლებს ისიც, რომ ლიზა ამ სიუჟეტებს ამზადებს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ერთობლივი პროექტის ფარგლებში, რომელსაც ჰქვია სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა. მოკლედ, ლიზა, შენ ჩვენთან ხარ არა ერთხელ, არა ერთი სიუჟეტის ავტორი. ლიზა საფილია, ესეც თქვა, რომ ეს კუთხე არის ლიზასი. ლიზას უსუბუქი და კარგი თემები. ლიზა, გითხარი, იქიდან დავიწყოთ, შენ როგორ იპოვეს გოგოები, იმიტომ რომ ესენი თულმე რაღაცა კარგ რაღაცებს შვებიან, მაგრამ ჩვენ არაფერი არ ვიცოდით მათ შესახებ. შენ საიდან გაიგე მათ შესახებ? მოკლედ, მოგესალმებით და მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. ჩემი ერთ-ერთი მეგობარი არის ამ გუნდის წევრი და რატომღაც სულ დიდი ემოციებით და აღტაცებით მიყვებოდა თუ როგორ მოღვაწეობდა, ესე ვთქვათ, ამ გუნდში და რა წარმატებებს აღწევდა. სწორედ ამით გავიგე, დავინტერესდი, მოგიყევით თქვენ და ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ერთად ვეწვიეთ მათ. და საინტერესოდაც ეწვია ლიზა, რა პირობები დაგხვდა, რა ჩვენთან ძალიან პრობლემური ხშირ შემთხვევაში, რაც სპორტის სხვა სხვა სახეობაზე საუბრობთ, მათ არ აქვთ კარგი პირობები, აი ამ გოგონებს რა პირობები აქვთ? აქვთ თუ არა ყველა საჭირო ინვენტარი იმისთვის, რომ მაქსიმალურ შედეგს მიაღწიონ? მოკლედ, მინდა აღვნიშნო, რომ არსებული გუნდი ფოთის რაგბის სკოლის ფორმებს იყენებს, აი ფოთის რაგბის სკოლასთან არსებულ ინვენტარს იყენებს და მათ იმის ფინანსები არ აქვთ, რომ საკუთარი ძალებით შეძლონ ფორმების შეძენა და ამ ინვენტარის გამოყენება. ჩვენ მერე ვიდეოში ვნახავთ, რომ გოგონებს რაღაც ნაწილს ფორმები აცვია, მაგრამ აქვე უნდა შევახსენოთ, რომ ფოთის რაგბის სკოლის მოთამაშები არიან ძირითადად ბიჭები, ანუ ბიჭების ტანსაცმელი აცვიათ პრინციპში, ანუ ხშირ შემთხვევაში ალბათ ახალიც არ არის ეს ტანსაცმელი, ხო? მაგრამ ეს გოგონები მაინც ესე მედგრად შემართებით მუშაობენ. ანუ მანამდე თუ ყავდა ფოთს გუნდი, შენ ინფორმაციით? არსებული ინფორმაციით ეს არის პირველი გოგონათა რაგბის გუნდი, რომელიც ფოთში ჩამოყალიბდა, არის პირველი და ჩემი აზრით ძალიან სასიამოვნო და ერთგვარად ცალსახად სტერეოტიპულ გარემოს არღვევს და წინ გადადგმული ნაბიჯია სტერეოტიპური გარემოს დასარღვევა. ანუ ეს გულისხმობ, ანუ ეს გოგოები რას ყვებიან, რაღაცა წინააღმდეგობები შეხვდათ? საზოგადოების აზრი მათზე იმდენად არ მოქმედებს, მაგრამ აი რაღაცნაირი დამოკიდებულება აქვთ, რომ გოგონებს რა უნდა რაგბში, რა გოგონების სათამაშოა რაგბი და ჩვენ ხონდა კიდევ ქალი მიცი პროგრამისტი და მოკლედ გვესმის, რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ ეს სტერეოტიპები და სტიგმები შევამციროთ, რა თქმა უნდა. ერთიც უნდა გითხოთ, სამ შენ მიერ მომზადებულ სიუჟეტს ნახავთ, საინტერესოა თამაშებზე თუ აპირებენ გასულს და სხვა სხვა ტიპის ჩემპიონატში თუ ღებულობენ მონაწილეობას. მოკლედ, მინდა აღვნიშნო, რომ მათი ერთ-ერთი წუხილი ისიცაა, რომ გუნდში არსებობს, გუნდის შეზღება მხოლოდ 5 წევრისგან და ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის საკმარისი, ესე ვთქვათ, სრული გუნდის ფორმულირებისათვის და ისინი გადიან, რა თქმა უნდა, შეჯიბრებებზე, იყვნენ, ანუ ამ ესე ვთქვათ, ერთგვარი შეჯიბრებების გარდა ისინი ქვიშის რაგბიშიც იყვნენ, ბათუმში და მეორე ადგილი აიღენ და ანუ ესეც ცალსახად მათ პრობლემას უქმნის, რომ არ არიან გუნდში სრულად, ესე ვთქვათ. მოდი ვიდეო ნახოთ და მერე დაუბრუნდეთ. ანუ გოგონები ძალიან კარგ რაღაცებს ამბობენ, როგორი მოტივირებულები არიან და რა აძლევთ მათ ამ მოტივაციას. შეგვიძლია ეს ვიდეო ნახოთ და მერე ლიზასთან დაუბრუნდებით და რაღაც ერთი ორი კითხვა კიდე შევეთ. ლიზა, იმედია ფოთიდან გვიყურებენ ახლა ეს გოგონები და სხვა ფოთელი გოგონებიც და ერთგვარი სამოტივაციო ვიდეო იქნება. ნახოთ, ძალიან ყოჩადები, ნახოთ ვიდეო. ფოთში ქალთა გუნდი ჩამოყალიბდა წელწადზე 19 მეტია. მხოლოდ ორი გოგონათი დავიწყეთ. მერე ნელ-ნელა მოემატა და ვიყავით 10-ნი. ეხა ზოგმა სკოლა დაამთავრა, ზოგმა რაღაც და დავრჩით ისევ 5-ნი. მე ვარ ცაკო გელენიძე, 19 წლის, ქალაქ ფოთის კოლხი რაინდების გუნდიდან. მე ვარ ნინო რიჟამაძე. ამ გუნდში ვარ, სადღაც წელიწად ნახევარია. მე ვარ ნინო ცხორებაშვილი, უკვე წელიწად ნახევარია დავდივარ რაგბზე. ლიკა თორდუა.
რაგზე დავდივარ ერთი წელია. ჩემთვის რაგბი დაიწყო სადღაც 12 წლის წინ და ესე რომ ვთქვა რაგბი მთლიანად ჩემი ცხოვრება და თითქმის ჩემი ცხოვრების წესია. ჩემთვის რაგბი არის ცხოვრების მთავარი წესი, რა თქმა უნდა, სტიმული იმისა, რომ მოედანზე რომ ყველაფერი უნდა გაიტანო წარმატებისთვის, ცხოვრებაშიც ესე უნდა იყოს, ხალი ძლიერი, რა თქმა უნდა. პირველ რიგში რაგბმა მასწავლა ადამიანების ურთიერთპატივისცემა. მასწავლა სიყვარული, რასაც ქვია გუნდურობა ერთი მეორის მიმართ. ყოველ დილით ანუ იმიტომ ვიღვიძებ, რომ აქ მოვიდე, კარგი თამაში ვანახო და მაყურებელიც რა თქმა უნდა დაკმაყოფილებული იყოს. ბევრი თვლის, რომ გოგოსთვის რაგბი არ არის სათამაშო, არ არის გოგო რაგბზე საჭირო, ასე ვთქვა და რაგბი არის ბიჭი სპორტი. ძალიან ისეთი შაბიჭლობა აქვს ხოლმე, აი რაგთან დაკავშირებით, რომ გოგო და ისიც რაგბი ცოტა ძალიან ისე შორს არიან. ბიჭების მხრიდან ძალიან გაკვირებულები არიან, რომ გოგო და მორაგბე, მაგრამ ყველას მოწონს, რომ ნუ მაის მორაგბე ხო ხტავ. თუ შეიძლება რომ ქალმა ითამაშოს ფეხბურთი, ხელბურთი, კალათბურთი და ნებისმიერი რამ, ანალოგიურია შვით ქალაც, არანაირი ისეთი განსხვავებული და რაღაც ციდან ჩამოფრენილი აქ არაფერი არ არის, ამიტომ ჩემს აზრით არ უნდა იყოს ესეთ შეხედულება, როგორიც აქვთ ამჯერად. ერთი წელი არაც რაგბზე დავდივარ. კვირაში ვარჯიშობ 3 დღე, 2-2 საათი გვაქვს ვარჯიში. გვქონდა რამოდენიმე თამაში. აქედან 3 თამაში გავედით მეორე ადგილზე. კიდევ ვიყავით ქვიშის რაგბის ფესტივალზე ბათუმში. მქონია ხოლმე გასვლები, რაც ძალიან კარგა დამთავრებულა ჩვენი გუნდისთვის. ძალიან შემართებით ყოფილვართ. მის მიუხედავად, რომ ცოტა ვართ, მაინც ძალიან მოტივირებულად გავდივართ ხოლმე, რადგან ვასახელოთ ჩვენი ქალაქი პირველ რიგში. ვიყავით ბევრ თამაშზე გასული, ქვიშის რაგბზეც ვიყავით. ეხა კვირას გვაქვს ქუთაისში თამაში, ველით რომ მოვიგებთ, რა თქმა უნდა. ვიყავი ქვიშის რაგბზე. ძალიან კარგი თამაში იყო, ანუ ჩვენთვის პირველი იყო, რადგან ახალი გუნდი იყო და მეორე ადგილიც ავიღეთ. აია, კაპატ, კაპატ. გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი გოგონა დაინტერესდეს ქალთა რაგბით და ჩვენს გუნდსაც წაადგება და ჩვენს ქალაქსაც. რაგბის გუნდისთვის ვისურვებდი კიდევ და კიდევ უფრო მეტ გოგოს, რათა უფრო ძლიერი დიდი გუნდი ვიყოს და ტრამვების მიუხედავად, ანუ ჩამოტება არ დაგჭირდეს სხვა გუნდებთან და ყავდეს ჩვენი. მოუწოდებ რომ შემოგვერთნენ და რათა მივაღწევთ უფრო და უფრო მეტ წარმატებას. ჩემი რაგბის გუნდისთვის ვისურვებდი რა თქმა უნდა ბევრ გოგოებს, რათა უფრო და უფრო მეტამაშზე გავიდეთ, რადგან გოგოების არყოლის გამო ხშირად თამაშებზე ვერ გავდივართ. ვისურვებდი რომ ყველა ფოთელი გოგო მოვიდეს და ცადონ, რადგან ჩვენ მოვედით და ცადეთ. ჩვენ მოვედით და ცადეთო. კარგი რაღაცა თქვენ ძალიან ძალიან მაგარი გოგოები გაგოცანილი და მადლობა ალბათ. და საინტერესოა ლიზა, გარდა იმისა რაც გოგოებმა ჩამოთვალეს, შენთან პირაცაობებში თუ აღუნიშნავთ რაღაც ფაქტორები, რაც მათ ხელს შეუშლით, რა არის ეს ფაქტორები და რა სჭირდებათ გაძლიერებისთვის? ანუ გარდა იმისა, რომ გუნდში არ არიან სრულად წევრები, ამას გარდა მათ ესაჭიროებათ თავიანთი ფორმები, რადგან როგორც უკვე აღვნიშნეთ, ესენი ფოთის რაგბის სკოლის ფორმებს იყენებენ და ასევე ინვენტარი სჭირდებათ თავიანთი, რომ ესე ვთქვათ, უფრო მოტივირებულად იყვნენ. აი ვიდეოში ვნახეთ, რომ ძალიან მოტივირებული არიან და ამას ვერ მოახერხებდნენ, რომ არა, რა თქმა უნდა, მშობლების მხარდაჭერა და აი მეგობრების თუ ესე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ანუ გოგონებს რაგბში სტერეოტიპულად ყურებენ, არიან გარკვეული საზოგადოების წევრები, რომლებიც ამას ესე ვთქვათ პირიქით, რაღაცნაირ მოტივაციას და ბიჭს აძლევენ ამ ადამიანებს და ძალიან დიდი მადლობა. კი, კი. რა თქმა უნდა.
Studentები გახდნენ. Ანუ პერსპექტივაში შესაძლებელია თუ არა, რომ ანუ ვარაუდი შეიძლება იყოს თუ არა, რომ ეს გუნდიც დაიშალოს, იმიტომ რომ ზოგიერთი დამამთავრებელი კლასის მოსწავლეა. Ანუ რა პერსპექტივა აქვს შენი აზრით? Ანუ ფაქტი გვაქვს იმისა, რომ როგორც მწვრთნელმა აღნიშნა, თავდაპირველად ორი გოგოთი დაიწყეს, მაგრამ შემდეგ 10 გახდნენ. მაგრამ ესე ვთქვათ, რადგან ეს უმეტესობა სკოლის მოსწავლე იყო, სკოლის დასრულების შემდეგ ანუ ამ გუნდს გამოაკლდნენ და ესე ვთქვათ, გუნდმა განიცადა სიმცირე. ვინაიდან იმისა, რომ გუნდის წევრები სკოლის მოსწავლეები არიან, არის ესე ვთქვათ, ვარაუდი შეგვიძლია გამოვთქვათ, რომ არის რაღაც გარკვეული საშიშროება, რომ ამ გუნდსაც შეექნა სიმცირე. თუმცა ლიზა, ჩვენ კი რა თქმა უნდა გაძლიერებას ვსურვებთ ამ გუნდს, წარმატებას ვსურვებთ და თუ კი ისინი იქნებიან წარმატებულები, ბევრს მიაღწევენ და ქვეყანასაც ასახელებენ, რატომაც არა, შვით ქალა ახსენეთ, ეს რაგბის ერთ-ერთი სახეობაა. ჩვენ მთელი გუნდი უსურვებთ წარმატებას, ამით შენთან საუბარსაც ვამთავრებთ. ჩვენ მაყურებელს კი ვეტყვით, რომ ლიზა ანთაძე იყო ჩვენი სტუმარი, სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მოხალისე ჟურნალისტი და ვსაუბრობდით ფოთელ გოგონებზე, რომლებიც არიან მორაგბეები.